მოგესალმებით, დღეს დავხატავთ და ესეთ ძალიან მარტივ ნატურმორტს. არ დაგავიწყდეთ გამოიძიოთ ჩემი არხი, დააჯეროთ არის ხილებს და თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ერთ-ერთ მითითებულ გვერდზე. დავხატავ ესეთ ლარნაკს პირდაპირ საბებავით. გავაკეთებ წვანე დოტებს, ასე. და გავხატავ ესე თეთრ ყვავილებს. ძალიან მარტივი არის. ესე ფუნდის გადებით უბრალოდ ამ ესეთ მომრგვალო ფორმის წერტილებს სოგან ოდნავ მოცისფერო ტონალობა შევიდა ძალიან სუბუქად დაიცადოთ, რომ ეს ფუნჯის მონაცვლები იყოს მრგვალი. შემდეგ ისევ ლარნაკს აიმართეს ისე გადავკოთავ. აქ შევიტან ცოტა ცისფერ ტონებს. ცოტა მოტებს შევიტანე აქ. ფოტოებში ჩვენ ძალიან მარტივი ნატურმორტი. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.